გადავინაცვლოთ კარატეში, სადაც წარმატებით იასპარეზეს ქართველმა სპორტსმენებმა, განსაკუთრებით კი სლოვაკეთის დედაქალაქ ბრატისლავაში გამართულ ყოველწლიურ საერთაშორისო ტურნირზე, 7 და 8 ივნის გამართულ ევროპის თასზე, სლოვაკია Open-ზე, საქართველოს შოტოკან კარატეს კონფედერაციის გუნდი 2 ოქროთი და 1 ვერცხლით დაბრუნდა საქართველოში. მსოფლიოს 4-გზის და ევროპის მრავალგზის ჩემპიონმა ჭაბუკა მახარაძემ 2 медали მოიპოვა, უფროსი კატეგორიის ინდივიდუალურ კატაში მან ოქროს медали აიღო, ხოლო ინდივიდუალურ კუმიტეში ვერცხლის медали მოიპოვა და საქართველოში 2 მნიშვნელოვანი медали ჩამოიტანა, ასევე კიდევ 1 медали ახალგაზრდა 12 წლის ანდრია საათაშვილმა მოიგო. ბრატისლავაში ოქროს медали მან ინდივიდუალური კუმიტეს დისციპლინაში აიღო. მეოთხეჯერ მივიღე მონაწილეობა ზემოთ აღნიშნულ ჩემპიონატზე და ინდივიდუალურ კატაში ტექნიკური კომპლექსი უფროსებში ავიღე ოქროს медали. 4 სხვადასხვა წრე გავიარე. დავამარცხე სხვადასხვა ქვეყნის სპორტსმენები და პირველ ადგილზე გავედი. აგრეთვე ინდივიდუალურ კომიტეტში უფროსებში, ორთაბრძოლებში, აბსოლუტურ წონით კატეგორიაშიც რამოდენიმე წრე გავიარე, დავამარცხე სხვადასხვა ქვეყნის სპორტსმენები და ფინალში მხოლოდ ერთი ქულით დავამარცხდი პოლონეთის სპორტსმენთან და ავიღე ინდივიდუალურ კომიტეტში ვერცხლის медали. Პროცესთავობა ვართ მაგალითი შემდეგი თაობის და მათაც უნდა რაც თავარია ხო საქართველოს სახელი გაიტანონ საერთაშორისო ტურნირზე და საქართველოს რაც თავარია კარგად წარმოაჩინონ და მათაც უნდა იგივე გზა გააგრძელონ როგორც უფროსთა თაობამ წარმატებებით. მე მეორეჯერ ვიყავი უკვე ამ ჩემპიონატზე სლოვაკეთში. პირველად მე ავიღე ინდივიდუალურ კატაში მეორე ადგილი და კომიტეტში ავიღე ბრინჯაო ორთაბრძოლებში. წელს 2025 წელს მე ავიღე ინდივიდუალურ კომიტეტში პირველი ადგილი, კატაში კი დავმარცხდი პირველ წრეში. ძალიან მხიარული ვიყავი, რადგან მე ვასახელე ჩემი სამშობლო, ჩემი ქვეყანა, სადაც დავიბადე, სადაც გავიზარდე, ასევე ჩემი ოჯახის წევრებიც ვასახელე, ჩემი მწვრთნელი და ყველა ვინც იყო ჩემს გვერდში, ვინც დამეხმარა მე მაგ მედლის აღებაში. ამ დროისთვის სულ ეს იყო თქვენთვის Euronews ჯორჯიას გუნდი მუშაობს.